გამარჯობათ, მე ვარ Follow.id-ის ადმინისტრატორი ფრანგო და დღეს გასწავლით როგორ უნდა დავარესტარტოთ თქვენი რანკ მონაცემები, თქვენ საერთოდ სერვერის რანკ მონაცემები და ტოპ 15 საკუთარ სახლის სერვერზე, დაჰოსტილ სერვერზე ვერ გაჩვენით, იმიტომ რომ ჯერჯერობით არ გვაქვს დაჰოსტილი. ესე იგი შევდივართ კაუნტერის მთავარ ფოლდერში და შევდივართ ჩვენს IMX-ში, ანუ add-ons-ში, შემდეგ IMX mod და შემდეგ შევდივართ data-ში, აი data აგერ არის და ვსმით data-ს და აი აქ აი ამ ფაილს გავხსნით, აი wxx. და აი აქ ამოვარდება თქვენ სერვერზე სტატისტიკები, თუ ვინ ითამაშა და მათ რა რანკ სტატისტიკები აქვს აი მოთამაშეები და მივცემთ clear stats. და ტოპ 15 გასუფთავდება. ამით ჩვენი რეკორდი დასრულდა. თამაშები დღეს გაგიჩნდათ, შემომწვარი ცედი დატოვეთ პრობლემის.